კახეთში შემოსული ყურძნის ძირითადი შემსყიდველები დღევანდელი მდგომარეობით ესენი არის ღვინის ქარხნები. დაახლოებით ახლა ფასი დგინდება სუბსიდირებასთან ერთად ლარი საფერავზე და 80 თეთრი დაახლოებით შეიძლება 5-10 თეთრში ვწდებოდე თეთრ ყურძენზე. მაგრამ აი როგორც გაიზრდება ალკოჰოლზე მოთხოვნა მსოფლიო ბაზარზე, გაიზრდება მოთხოვნა ყურძნის მიღებაზეც ადგილობრივ დონეზე კახეთში. აქედან გამომდინარე ეს მაჟორიტარი დეპუტატი იქნება თუ ნებისმიერი სამინისტრო ქვეყანაში უნდა მუშაობდეს ყველა მიმართულებით ბაზრის დასავლეთიდან აღმოსავლეთამდე ბაზრის მოპოვებაზე და აი ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი შანსი მაგალითად რამოდენიმე წლის უკან რუსეთის ბაზრის მოპოვების, როდესაც იყო საუბარი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში მიღებაზე რუსეთში და იყო შესაძლებლობა იმის, რომ ჩვენ ეს ბაზარიც მოგვეპოვებინა, მაგრამ მაშინ ნაციონალური მოძრაობის პირობებში გაუშვითეს შანსი ხელიდან. ამიტომ აი ამ ბაზრების მოპოვების პროცესში მნიშვნელოვანია იყოს იყვნენ კომპეტენტური ადამიანები მოცემულ მომენტში, რომ აი ესეთ შესაძლებლობები აღარ გაუშვათ. ანუ აუცილებელია ბაზრების მოპოვება ევროპის მიმართულებით, აზიის მიმართულებით, რათა უფრო მეტი მოთხოვნა გაჩნდეს ალკოჰოლზე, ალკოჰოლურ სასმელებზე და აქედან გამომდინარე ქარხნებს თავის მხრივ გაუჩნდეთ მოთხოვნა, რომ მიიღონ გლეხებისგან ეს ყურძენი და დღევანდელი მოცემულობისათვის აუცილებელია სუბსიდირება სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ ეს რომ არ იყოს, უფრო უარეს მდგომარეობაში ჩავარდება გლეხი, ვიდრე დღეს არის.